რა ვერაპატია Deep State-მა საქართველოს? Deep State-მა საქართველოს ვერაპატია ის, რომ მისმა ხელისუფლებამ არ შეასრულა Deep State-ის წარმომადგენლის მიერ ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირებთან გამართულ შეხვედრებზე დაყენებული მოთხოვნა მეორე ფრონტის გახსნის თაობაზე. პარლამენტის პასუხი კონგრესს მეგობარ აქტზე. გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრა იმისთვის, რომ მაქსიმალური მობილიზაცია მოხდეს მეგობარი აქტის მისაღებად უკვე სენატში. სამი ბრალდება, რომელსაც ოცნება სიცრუეს უწოდებს. ერთი შეხედვითაც იკითხება მტრული სულისკვეთება საქართველოს, ქართული ხალხისა და ქვეყნის ხელისუფლების მიმართ. კურიერი თურქეთში. ვინ წარმოადგენს მხარეებს სტამბული 2-ის მოლაპარაკებებზე? ეს მისი ომია, ამიტომ მოლაპარაკებები სწორედ ვლადიმერ პუტინთან უნდა გაიმართოს. პუტინი დუმს, ზელენსკი მიდის, ტრამპი მოვლენებს ჯერჯერობით კატარიდან უყურებს. არ ვიცი გამოჩნდება თუ არა იქ პუტინი, თუმცა ვიცი რომ მას უნდა რომ სტამბოლში ჩავიდე. მზად ვარ შევცვალო გრაფიკი რომ სიცოცხლეები გადავარჩინო. პირველი დაკავებული საგამოძიებო კომისიაზე არ მისulis გამო. რამდენი ხანი მოუწევს ციხეში ყოფნა ირაკლი ოქრუაშვილს, რომელმაც უარი თქვა 20,000 ლარის გადახდაზე. არ შეასრულა მან გირავის პირობები დაარღვიეს სასამართლოს გადაწყვეტილება, არ გაითვალისწინა მოსამართლის კანონიერი მოთხოვნა. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე, დღეს 14 მაისია, გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. აქტის საპასუხო განცხადება საქართველოს პარლამენტისგან ამერიკის კონგრესს. მეგობარ აქტს 87-მა დეპუტატმა 11 გვერდიანი პასუხი გასცა, სადაც წერია, რომ კონგრესი საქართველოზე ცრუ ბრალდებებით საკუთარ თავს რეპუტაციულ ზიანს აყენებს. უსამართლობა და ორმაგი სტანდარტები. მმართველი პარტია დარწმუნებულია, რომ Deep State-მა სამიზნე თბილისი მეორე ფრონტის გახსნაზე უარის გამო აირჩია და არა იმიტომ, რომ საქართველოს დემოკრატიულ პრინციპებს არღვევს. საქართველოს არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან, მაშინ როცა დსთ-ს წევრი მოლდოვის ხელისუფლება მოსკოვში პერმანენტულ ვიზიტებს ახორციელებს. ბალტიის ქვეყნები იმაზე მეტ ღვინოს ასაღებენ რუსეთში, ვიდრე ღვინის მწარმოებელი საქართველო ყიდის რუსეთის ტერიტორიაზე. კონგრესი თბილისში ჩინეთთან ურთიერთობის გამოც აკრიტიკებს, მაშინ როცა დონალდ ტრამპი ჩინეთთან თანამშრომლობის გაღრმავებაზე აკეთებს აქცენტს. კონგრესის კიდევ ორი ბრალდება, რომელთაც საქართველოს პარლამენტი სიცრუეს უწოდებს, ხოლო თავად მეგობარ აქტს კი უაღრესად მტრულ დოკუმენტს. როგორ არის ქვეყანაში დემოკრატიული უკუსლა, როდესაც პატიმრებს ციხეში წამებით აღარ კლავენ. აღიკვეთა ბიზნესის რეკეტი, ქვეყანა ლიდერობს კორუფციის არარსებობის ყველა ინდექსში. სიტყვის თავისუფლებაზე კი მედიის მრავალფეროვნებაც მეტყველებს. მმართველი პარტია ევროატლანტიკური ინტეგრაციის დაბლოკვასაც ცრუ ბრალდებას უწოდებს და კონგრესში ახსენებს, რომ ევროპის გზაზე ყველა ხელშესახებ შედეგს საქართველოს ქართული ოცნების პირობებში მიაღწია და არა სააკაშვილის რეჟიმის, რომელსაც Deep State-ი მართავდა და რომლის წარმომადგენლებს ჩრდილოვანი მმართველობა ახლაც ლობირებს. ამ არგუმენტების ფონზე საქართველოს პარლამენტი გამოთქვამს იმედს, რომ შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია გამოწვევებს გაუმკლავდება და ორი ქვეყანა კვლავ წარმატებით ითანამშრომლებს. მნიშვნელოვანი არის ყოველ ასეთ სიცრუეზე დროული პასუხი. პარლამენტის პასუხი კონგრესს, საკანონმდებლო ორგანო კონტრაარგუმენტები ერთ დოკუმენტში ჩაწერა და მხარის სრული უმრავლესობით 87 ხმით დაუჭირა. 87 მომხრე, 0 წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. განცხადება, რომელიც სხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ წარადგინა, პუნქტობრივად პასუხობს წარმომადგენელთა პალატაში მიღებულ პროექტს. ცრუ ბრალდება დაფასებს იმ სამ ძირითად საკითხს, რასაც მეგობარი აქტი ეფუძნება. მათ შორისაა დემოკრატიის უკუსლა, ხელისუფლების მიერ ევროატლანტიკური ინტეგრაციის დაბლოკვა და არასათანადო კავშირების დამყარება რუსეთთან, ჩინეთსა და სხვა ავტორიტარულ რეჟიმებთან. პარლამენტის შეფასებით აქტი არაერთ დეზინფორმაციას და ლოგიკურ წინააღმდეგობას შეიცავს. ფაქტები და საერთაშორისო რეიტინგები კი საპირისპიროზე მეტყველებს, რომ საქართველოს 2012 წლის შემდეგ ყველა ფუნდამენტური მიმართულებით პროგრესი აქვს. მიღებულ იქნა კონსტიტუცია, რომელიც სრულად შეესატყვისება უმაღლეს დემოკრატიულ სტანდარტებს. ორნახევარჯერ შემცირდა ციხეებში პატიმართა რაოდენობა, ხოლო 10ჯერ მათი სიკვდილიანობა. აღიკვეთა ხელისუფლების მიერ პატიმრების წამებისა და მათ მიმართ არაადამიანური მოპყრობის სისტემური პრაქტიკა, რომელიც Deep State-ის მიერ მართული სააკაშვილის რეჟიმის ხელწერის ერთ-ერთი უმთავრესი შტრიხი იყო, რაც ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ აღიარა და დაადასტურა. აღიკვეთა ბიზნესის რეკეტის სისტემური პრაქტიკა. ჩამოყალიბდა მრავალ
mnofეროვანი მედია გარემო უმაღლესი ხარისხის პლურალიზმით. ჩამოყალიბდა დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა, რომელიც მანამდე სრულად ექვემდებარებოდა Deep State-ის მიერ მართული სააკაშვილის რეჟიმის პოლიტიკურ კონტროლს. კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით იგი ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა. საქართველოში სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები იმართება. მიუხედავად იმისა, რომ 2020 და 2024 წლებში Deep State საპარლამენტო არჩევნების დელეგიტიმაციის მასშტაბური კამპანია წინასწარ ჰქონდა დაგეგმილი, ორივე არჩევნები იმდენად სამართლიანი იყო, რომ არსებითი დარღვევის ფაქტები და მტკიცებულებები ვერავინ წარმოადგინა. ქვეყანაში მშვიდობიანი შეკრების უფლება უმაღლესი სტანდარტების შესაბამისად არის უზრუნველყოფილი. განცხადებაში წერია, რომ ევროინტეგრაციას ხელოვნურ ბარიერებს პარტნიორები უქმნიან და არა საქართველოს ხელისუფლება, რომელსაც 2012 წლიდან ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე მნიშვნელოვანი მიღწევები აქვს. ასოცირების შეთანხმება, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, უვიზო მიმოსვლა და კანდიდატის სტატუსი, რაზეც მანამდე ქვეყანამ უსამართლო უარი მიიღო. ისევე როგორც 2024 წელს მოლაპარაკებების გახსნაზე. პარლამენტის დადგენილების მიხედვით, მეგობარ აქტში ორმაგი სტანდარტით არის შეფასებული საქართველოს ურთიერთობები ჩინეთთან, ირანთან და რუსეთთან. იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ტერიტორიის 20% რუსეთის ფედერაციის მიერ არის ოკუპირებული, საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის ქვეყნების უდიდესი უმრავლესობისგან განსხვავებით, რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობებიც კი არ აქვს. რუსეთის ფედერაციასთან საქართველოზე ბევრად მჭიდრო ურთიერთობები აქვს საქართველოს ყველა მეზობელ ქვეყანას, აგრეთვე მოლდოვას, რომელიც DST-ს წევრად რჩება და რომლის პოლიტიკოსები რუსეთში ვიზიტებსაც არ ერიდებიან. ლიეტუვა და ლატვია კი რუსეთში იმაზე რამდენჯერმე მეტ ღვინოს ყიდიან, ვიდრე საქართველო, რომელიც ღვინის მწარმოებელი ქვეყანაა. საქართველოსა და ჩინეთს იმ დონის პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობები აქვთ, როგორიც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის არსებობს. საქართველოს პარლამენტი ყურადღებით აკვირდება პრეზიდენტ ტრამპის ოპტიმისტურ განცხადებებს ჩინეთთან თანამშრომლობის გაღრმავების შესახებ. ამ ფონზე სრულიად გაუგებარია ამერიკის შეერთებული შტატების საყვედური საქართველოს მიმართ ჩინეთთან ურთიერთობებთან დაკავშირებით. აღსანიშნავია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ირანთან დაკავშირებით სპეკულაციების საბაბად იქცა საქართველოს პრემიერ-მინისტრის დასწრება ირანის პრეზიდენტის ინაუგურაციაზე, რომელშიც რეგიონის ყველა სახელმწიფოს უმაღლესი წარმომადგენელი მონაწილეობდა. ინაუგურაციას ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის მქონე სახელმწიფოებისა და ევროკავშირის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მეგობარი აქტის არამეგობრული სულისკვეთება Deep State-ის გავლენებს უკავშირდება. ნათქვამია განცხადების ბოლოს, სადაც ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაჯანსაღებისთვის გამოთქმულია კონგრესთან თანამშრომლობის მზაობაც. კონგრესი იმის ნაცვლად, რომ Deep State-ისგან დამოუკიდებლად მოქმედებდეს და ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ადმინისტრაციას წინა ადმინისტრაციის მიერ დაწესებული უსამართლო სანქციების გაუქმებას თხოვდეს, პირიქით მისგან ახალი სანქციების დაწესებასაც კი მოითხოვს. ქვეყნისადმი უხეშ, უსამართლო დამოკიდებულებასა და ორმაგ სტანდარტს შეიძლება ერთადერთი რამ განაპირობებდეს. Deep State-მა საქართველოს ვერ აპატია ის, რომ მისმა ხელისუფლებამ არ შეასრულა Deep State-ის წარმომადგენლის მიერ ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირებთან გამართულ შეხვედრებზე დაყენებული მოთხოვნა მეორე ფრონტის გახსნის თაობაზე. საქართველოს პარლამენტი გამოთქვამს იმედს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია Deep State-ის წარმატებით შეასუსტებს, რის შედეგადაც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი დაიბრუნებს ძველ დიდებასა და სახელს. სანამ პარლამენტი კონგრესის საპასუხო განცხადებას იღებს, ოპოზიცია მეგობარი აქტის დამტკიცებისთვის მუშაობს. ნაციონალური მოძრაობა მიზნით შეხვედრებს მართავს სენატში, რომლის მხარდაჭერაც დოკუმენტის საბოლოოდ მიღებისთვის აუცილებელია. ისინი ხვდებიან თუ რამხელა ფასის პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევთ იმ შემთხვევაში, როდესაც მეგობარი აქტი გავა ბოლოში. გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრა სენატში, კონგრესის ზედა პალატაში, იმისთვის რომ მაქსიმალური მობილიზაცია მოხდეს, ამას ჩვენ ხელი შევუწყოთ, მეგობარი აქტის მისაღებად უკვე სენატში. რეალური ფაქტები დეზინფორმაციის წინააღმდეგ ქართული ოცნების შეფასებით პარლამენტი ვალდებულია კონგრესში გაჟღერებულ ბრალდებებს ფაქტებით არგუმენტირებული პასუხი გასცეს. განცხადებები დღეს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზეც გაკეთდა, სადაც ისაუბრეს მეგობარი აქტის რეალურ მიზნებზე. თავადის ფაქტი, რომ ეგრეთ წოდებული მეგობარი აქტი გადაკეთდა იმ სახელით, რაც დაუკავშირდა ჩინეთს, რუსეთს და ირანს, პირდაპირ მიუთითებს ამ აქტის რეალურ მიზანზე, რომ ეს აქტი არის გაცვლილი არა იმაზე, რომ ვინმე საქართველოში დემოკრატია, მეგობრობა და ასე შემდეგ გაინტერესებს, არამედ აქვს სურვილი, რომ პირდაპირ საქართველო ჩაერთოს ამ გეოპოლიტიკურ თამაშებში. ვალდებული ვიყავით პოლიტიკურად მოტივირებულ და მიკერძოებულ ჩანაწერებზე, რომელიც ხდება აქტში, გაგვეცა პასუხი არამხოლოდ ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ იყოს ყველაფერი ნათელი, არამედ საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც.
პარლამენტის განცხადებამდე იყო პრემიერ-მინისტრის ღია წერილი, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ მეგობარ აქტთან დაკავშირებით დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის დუმილი ხელისუფლებისთვის გაუგებარია. ვინ წარმოადგენს მხარეებს სტამბოლის მოლაპარაკებაზე მთელი მსოფლიო მოლოდინშია. ხვალ 15 მაისს თურქეთი უკრაინას და რუსეთს უმასპინძლებს. დარჩენილია რამდენიმე საათი, თუმცა კვლავ ბუნდოვანია კონკრეტულად ვინ ილაპარაკებს ქვეყნების სახელით ომის დასრულების პირობებზე. პუტინმა დღესაც არაფერი თქვა, პირდაპირ ეთერში გამოვიდა, მაგრამ ილაპარაკა მხოლოდ მალაიზიასთან თანამშრომლობაზე. ვოლოდიმირ ზელენსკი მომგებიან პოზიციაში არადგან ვლადიმერ პუტინმა თავად დაიწყო საუბარი პირდაპირ მოლაპარაკების აუცილებლობაზე. კიევი მალევე დასტანხმდა, მოსკოვი კი ახლა ისევ დროს აჭიანურებს. ზელენსკი, რომელიც დღემდე აცხადებდა, რომ არასდროს არ შეხვდებოდა პუტინს, დღეს ამბობს, რომ მხოლოდ პუტინთან ილაპარაკებს. რა მოხდება თუ რუსეთის პრეზიდენტი სტამბულში არჩევა? ყველაზე მეტი, რაც დასავლეთ შეუძლია სანქციებს კიდევ უფრო გაამკაცრებს. ამ დროისთვის კი ვითარება ასეთია: პუტინი დუმს, ზელენსკი მიდის, ტრამპი მოვლენებს ჯერჯერობით კატარიდან უყურებს. დიდი ალბათობით კრემლი დაელოდება პროგრესის ნიშნებს და მოლაპარაკების პირველ რაუნდს, რომელსაც წინასწარი ინფორმაციით მოსკოვიდან ლავროვი, ხოლო ამერიკიდან მარკო რუბიო უხელმძღვანელებენ. სტამბულს ურთავთ პირდაპირ ეთერში მთელი მსოფლიოს მედიის მსგავსად თურქეთში იმყოფება რუსთავი ორი წელი კალელიშვილი მოგყვება რა ხდება სტამბულში და სად არიან ამ დროისთვის ქვეყნების დელეგაციები. რუსეთისა და უკრაინის დელეგაციები სტამბულში ჯერჯერობით არ ჩამოსულან, თუმცა დადასტურებულად შეიძლება ითქვას მათ მიერ გავრცელებული ინფორმაციების საფუძველზე, რომ ისინი სტამბულს ეწვევიან ხვალ და მიუძღვნებიან მოლაპარაკების მაგიდას იმისთვის, რომ რუსეთ-უკრაინის ომის დასრულების შესაძლო გეგმაზე ისაუბრონ. რაც შეეხება პრეზიდენტებს, ვოლოდიმირ ზელენსკი დადასტურებულად შეიძლება ითქვას, რომ ხვალ ჩამოდის თურქეთში, თუმცა არა სტამბულში, არამედ ანკარაში ის შეხვედრას გამართავს თურქეთის პრეზიდენტთან და როგორც ზელენსკი აცხადებს, იმ შემთხვევაში თუ ვლადიმერ პუტინი ჩამოვა სტამბულში, მაშინ ანკარიდან რეჯეპ ტაიპ ერდოღანთან ერთად ვოლოდიმირ ზელენსკი გამოემართება სტამბულში და მას სურს, რომ მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდეს ვლადიმერ პუტინთან ერთად და იმსჯელოს უკრაინაში ომის დასრულების შესაძლებლობაზე. რაც შეეხება მთავარ მედიატორს, აქ საკმაოდ ცვალებადი არის ინფორმაციები. დღის პირველ ნახევარში აცხადებდნენ, რომ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამერიკული დელეგაცია მარკო რუბიოს ხელმძღვანელობით დღეს ჩამოვიდოდა სტამბულში, თუმცა ეს ვიზიტიც გადაიდო და სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ სავარაუდოდ ამერიკული დელეგაცია სტამბულს უკვე პარასკევს ეწვევა. რაც შეეხება ვლადიმერ პუტინს, ის მიუხედავად იმისა, რომ ინიციატორი იყო ამ შეხვედრისა სტამბულში, დუმილს ამ დრომდე არ არღოს და ცნობილი არ არის აპირებს და გეგმავს თუ არა სტამბულში ჩამოსვლას. მთავარი მედიატორი დონალდ ტრამპი კი საკმაოდ პოზიტიურად არის განწყობილი. ის ამბობს, რომ მომდევნო 3 დღის განმავლობაში მსოფლიო ყურადღება, რომელიც მიპყრობილი არის სტამბულისკენ, საკმაოდ კარგი ინფორმაციებს მოისმენს. ტრამპი ამბობს, რომ მას აქვს საკმაოდ გატვირთული განრიგი, თუმცა შეცვლის გეგმებს და იმ შემთხვევაში თუ ვლადიმერ პუტინი და ვოლოდიმირ ზელენსკი სტამბულში ჩამოვლენ, სტამბულს ეწვევა თავად დონალდ ტრამპიც. კრემლის ლიდერმა პრესკონფერენცია ისე დატოვა, რომ სტამბულში ვოლოდიმირ ზელენსკისთან შეხვედრაზე არაფერი უთქვამს. გეგმავს თუ არა პუტინის სტამბოლში ჩასვლას. ჟურნალისტის დასმულ ამ შეკითხვას არც კრემლის პრეს-სპიკერმა უპასუხა. დიმიტრი პესკოვმა მხოლოდ ის თქვა, რომ ხვალ რუსეთის პრეზიდენტს სამუშაო შეხვედრები ექნება და სტამბოლში მოსკოვის დელეგაცია გაემგზავრება. რუსეთის ყველა თეზისი მაგიდაზეა. შემიძლია კიდევ ერთხელ დავადასტურო, რომ ყველაფერი, რაც პრეზიდენტმა 11 მაისს განცხადებაში თქვა, ისევ აქტუალურია. იმ შემთხვევაში თუ პუტინი უკრაინის პრეზიდენტთან შეხვედრას დათანხმდება, ტრამპი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე ვიზიტის განრიგს შეცვლის და შეხვედრას თავადაც დაესწრება. ეს განცხადება დონალდ ტრამპმა Air Force-ის ბორტზე მაშინ გააკეთა, როდესაც საუდის არაბეთიდან ყატარში მიემგზავრებოდა. ცნობილია, რომ ორმხრივ შეხვედრაზე შტატებს 3 წარმომადგენელი ეყოლება. ვაშინგტონის დელეგაციას სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო, მომლაპარაკებელი სტივ ვიტკოფი და გენერალი კიტ კელოგი წარადგენენ. არ ვიცი გამოჩნდება თუ არა იქ პუტინი, თუმცა ვიცი, რომ მას უნდა რომ სტამბოლში ჩავიდე. ფიქრობ ისინიც რაღაცას განიხილავენ. არ ვიცი ჩავა თუ არა იქ იმ შემთხვევაში თუ მე არ ჩავალ. ეს შესაძლებელია თუ ჩვენ შევძლებთ ამ ომის დასრულებას. მე ამაზე დავფიქრდები. ესაა ომის დასრულების საშუალება. ხვალინდელი დღე სრულად დაკავებული მაქვს, თუმცა მზად ვარ შევცვალო გრაფიკი, რომ სიცოცხლეები გადავარჩინო.
ცნობილია უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილებაც. ვოლოდიმირ ზელენსკი ჯერ ანკარაში ჩავა, სადაც თურქეთის პრეზიდენტ შეხვდება. იმ შემთხვევაში კი თუ მოლაპარაკებებში მონაწილეობას ვლადიმერ პუტინიც გადაწყვეტს, ზელენსკი ანკარადან სტამბოლში გაემართება. მედია წერს, რომ ოფიციალური კიევი მაგიდაზე ორ საკითხს დადებს. ესაა ცეცხლის შეწყვეტა და ტყვეების გათავისუფლება. Позицию Украины мы. დღეს ჩვენ ყველა პარტნიორს დეტალურად გავაცანით უკრაინის პოზიცია და მადლობას ვუხდი მათ მხარდაჭერისთვის. ყოველი მოწოდება გრძელვადიანი და უპირობო ცეცხლის შეწყვეტისკენ უმნიშვნელოვანესია. თანაბრად მნიშვნელოვანია უმაღლეს დონეზე პირდაპირი მოლაპარაკებებისკენ მოწოდებები. ვლადიმერ პუტინი ერთპიროვნულად წყვეტს ყველაფერს რუსეთში, ამიტომ სწორედ მან უნდა დაასრულოს ეს ომი. კიევისა და მოსკოვის შეხვედრისთვის დიპლომატიურ პლატფორმას ამზადებს ოფიციალური ანკარა. თურქეთის პრეზიდენტი რეჯეფ ტაიფ ერდოღანი ამბობს, რომ უკრაინასა და რუსეთს შორის მშვიდობის მისაღწევად ახალი შესაძლებლობების ფანჯარა გაიხსნა. კიდევ ერთი ბალტიისპირელი პოლიტიკოსი, რომელიც არ მალავს, რომ არ აწყობს უკრაინაში ომის დასრულება, იმიტომ რომ ამით საფრთხე დაემუქრება ევროკავშირის სხვა ქვეყნებს. ჯერ ლატვიის დაზვერვის სამსახურის უფროსმა თქვა, რომ უკრაინის ომის პირობებში ლატვიის უსაფრთხოება უფრო დაცულია. ახლა კი ლიეტუველი ევროკომისარი ანდრიუს კუბილიუსი აცხადებს, რომ ცეცხლის შეწყვეტა ევროკავშირზე სრულმასშტაბიან თავდასხმას დაახლოებს. მშვიდობა საკუთარ ქვეყანაში 100,000-ობით დაყოფილი უკრაინელი ბავშვის, ქალისა და მოხუცის ხარჯზე. ასეთია უსაფრთხოების პოლიტიკა ბალტიის ქვეყნების, რომლებიც ასევე მუდმივად ცდილობენ საქართველოს გასწიონ ცეცხლის პირველ ხაზზე. საქართველოსგან განსხვავებით არც კუბილიუსის მშობლიურ ქვეყანას და არც ბალტიის სხვა ორ სახელმწიფოს არ უომია რუსეთის წინააღმდეგ. სამაგიეროდ ახლა ლატვიაც, ლიეტუვაც და ესტონეთსაც ნატოს ქუდი აქვთ გადაფარებული. საქართველოს კი, რომელსაც ყველაზე მეტი წვლილი შეიტანა ალიანსის სამშვიდობო მისიაში, კვლავ მარტოა რუსეთის პირისპირ ყოველგვარი უსაფრთხოების გარანტიების გარეშე. კუბილიუსის განცხადებაში სხვისი ომის პირობებში კომფორტულად ცხოვრების სურვილს ვერ ხედავს ქართული ოპოზიცია. ქართული ოცნებისთვის კი ეს კიდევ ერთი მტკიცებულებაა, რომ რუსეთის მეზობელ ევროპულ სახელმწიფოებს რუსეთის დასუსტება სხვა ქვეყნების თავგანწივრით სურდა სხვისი ჯარისკაცების სისხლის ხარჯზე. თავად აღიარებენ, რომ მათი რეალური ინტერესი არის არა უკრაინაში მშვიდობის რაც შეიძლება მალე მიღწევა, არამედ პირიქით ამ ქართული ოცნების წევრებისთვის აღიარება ანდრიუს კუბილიუსის ის განცხადებაა, სადაც ევროკომისარი ამბობს, რომ უკრაინაში გრძელვადიანი ცეცხლის შეწყვეტა ევროკავშირზე სრულმასშტაბიანი თავდასხმის რისკს გაზრდის. ამ კონფლიქტის და დაძაბულობის გაჯანჯლება, რაც შეიძლება დიდი ხანი, რომ რუსეთი დაკავებული იყოს სხვა რაღაცებით. ამდენი წლის განმავლობაში სწორედ ეს იყო მთავარი მიზანი ზოგიერთების, რომ საქართველოს რაც შეიძლება ჩაერთოთ მაქსიმალურად აი ამ დაძაბულობის კერაში. რუსეთ-უკრაინის ყველაზე მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე ანდრიუს კუბილიუსმა უკრაინაში ომის დასრულების საკითხზე ერთ-ერთ ინტერვიუში ისაუბრა. თქვა, რომ ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ რუსეთი გააგრძელებს იარაღის წარმოებას. 2030 წლისთვის კი მზად იქნება თავს ევროკავშირის ქვეყნებს დაესხას. გრძელვადიანი ცეცხლის შეწყვეტა ევროკავშირზე სრულმასშტაბიან თავდასხმას დაახლოებს. რა თქმა უნდა, მშვიდობა უკრაინისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მას მაქსიმალურად ვუჭერთ მხარს. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ უაღრესად რეალისტურები. უკრაინაში მშვიდობა არ ნიშნავს იმას, რომ რუსეთი შეწყვეტს შემდგომი აგრესიის დაგეგმვას. თავდაცვის საკითხებში ევროკომისრის ამ განცხადებას სრულად ეთანხმება ოპოზიცია. ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ ევროპელი ლიდერის მიზანი უკრაინაში გრძელვადიანი მშვიდობის დამყარებაა. უკრაინაში 2014 წლიდან 2022 წლამდე დამყარებული იყო მშვიდობა. და ამ 8 წლის განმავლობაში პუტინმა საკუთარ შეიარაღებულ ძალებში იმდენი გადაჯგუფება, ახალი შეიარაღების დამატება გააკეთა, რომ ევროპაში მივიღეთ კონტინენტური ომი. კუბილიუსი და ზოგადად ევროკავშირის ლიდერები ახლა ქმნიან უსაფრთხოების ქოლგას ერთიანს ევროპის. უკრაინაში ომის დამთავრებაზე არ ულაპარაკია უარყოფით კონტექსტში. ამ განცხადების მიზანი იყო, რომ ეთქვა კუბილიუს რეალობა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ევროპელი ბიუროკრატების ერთადერთი მიზანი სხვა სახელმწიფოში საომარი მოქმედებების გახანგრძლივების ფასად საკუთარ ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნებაა. მართველი გუნდისთვის ამ გეგმის ნაწილი იყო საქართველოში მეორე ფრონტის გახსნაც. ბალტიის პოლიტიკური ელიტა აქვს თავის გარკვეული ისტორიული თავისი შიშები რუსეთთან დაკავშირებით. ჩვენ ომს როცა საჭიროა ვიომებთ. მათ თუ თავის შიშები აქვს, წელში გაემართონ, ამ შის თვალებში ჩახედონ და თავი დაანებონ სხვა ქვეყნების ინსტრუმენტებად გამოყენებას იმისთვის, რომ ის მიუგდონ, ასე ვთქვათ, რუსეთს საჯიჯგნად. რა თქმა უნდა, ესეთი განცხადებები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ძალების არსებობაზე, რომლებსაც არ აწყობს მშვიდობა რეგიონში, რომლებიც დაინტერესებულები არიან პირიქით, რომ რაც შეიძლება გახანგრძლივდეს რუსეთ-უკრაინის ომი და ამ კონტექსტში იყოს ზუსტად მეორე ფრონტის გახსნა.
თავდაცვის საკითხებში ევროკომისარმა ომის დასრულებასა და ახალი ომის საფრთხეებზე უკრაინულ გამოცემასთან ინტერვიუში ისაუბრა. ორმაგი სტანდარტი კიდევ კვლავ ევროკავშირიდან ბუნდესტაგის არჩევნებში მეორე ადგილზე გასული პარტიის საგრძალვის მცდელობა გერმანიაში დემოკრატია, ქართული კანონი პარტიების საგრძალვის შესახებ კი ევროკავშირის პრინციპებიდან გადახვევა. ეს არის ევროპული მიდგომა, რომლის დემონსტრირებასაც ევროკავშირის ელჩი პაվել ჰერჩინსკი ახდენს. დიპლომატია აცხადებს, რომ პოლიტიკური ოპოზიციის აკრძალვა გადახვევაა ევროპული გზიდან, რომელიც გადის ტოლერანტობაზე და განსხვავებული პოზიციების მქონე ადამიანებთან დიალოგზე. პაվել ჰერჩინსკი ამ განცხადებას აკეთებს იმ ფონზე, როდესაც ევროპის ქვეყნებშიც არაერთი პარტიაა აკრძალული. გერმანულ მედიაში კი სულ ახლახან გაჟონა დოკუმენტმა, რომლის მიხედვითაც მეორე ადგილზე გასული ალტერნატივა გერმანიისთვის ექსტრემისტულ პარტიად გამოაცხადეს. აღმოჩნდა, რომ გერმანიის სპეცსამსახურს არანაირი სამხილები და საიდუმლო მასალები არ აქვს მოპოვებული ელის ვაიდელის ულტრამემარჯვენე პარტიაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ გერმანიის ამჟამინდელი პოლიტიკური ისტაბლიშმენტი კონკურენტ ძალას პოლიტიკური ნიშნით დევნის და არა მტკიცებულების საფუძველზე. მოვუწოდებ მას და ვურჩევდი, რომ ნუ ჩაერევა საქართველოს შიდა პოლიტიკაში. პარლამენტის თავმჯდომარის რჩევის ადრესატი ევროკავშირის ელჩია. შალვა პაპუაშვილი პაվել ჰერჩინსკის მისივე ნათქვამ სიტყვებს ახსენებს. დიპლომატმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ საქართველოს შიდა საქმეებში არ ერევა, თუმცა დღეს საკუთარი ნათქვამი ისევ დაივიწყა და პოლიტიკური კომპასი ოპოზიციური პარტიების აკრძალვის საკითხზე გაასწორა. შალვა პაპუაშვილი დიპლომატს საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედებას ურჩევს. ევროკავშირის ბიუჯეტიდან ისე რომ პაվել ჰერჩინსკი ამას არც ხელს უშლის, ფული მიედინება მოძალადე ჯგუფებში, ფული მიედინება პროპაგანდაში, ფული მიედინება პოლიტიკურ პარტიებში. ასე რომ ჩემი რჩევა იქნებოდა მან იმოქმედოს საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში, პატივისცეს ვენის კონვენციას, პატივისცეს თავის დიპლომატიურ ეთიკას, რომელიც მან არაერთხელ დაარღვია იმით, რომ პირდაპირ იყო ჩართული საარჩევნო კამპანიაში. ევროკავშირის ელჩის განცხადებით პოლიტიკური პარტიების აკრძალვის საკითხი ევროპული გზის ნაწილი არ არის. დიპლომატი ამბობს, რომ ევროპული გზა დიალოგზე გადის, მაშინაც კი, როდესაც განსხვავებული პოზიციები არსებობს. პოლიტიკური ოპოზიციის აკრძალვა არ არის ევროპული გზა. ევროპული გზა არის დიალოგი იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც არსებობს განსხვავებები, რაც მოსალოდნელია. ადამიანები აკეთებენ დათმობებს და ქმნიან საერთო პოზიციას, რომელიც ეფუძნება გაგებას, ტოლერანტობას, ევროკავშირის მიმართულებით სვლას და სამწუხაროდ ეს არ არის ის, რაც საქართველოში ხდება. ევროკავშირის ელჩის განცხადება გაიზიარეს ოპოზიციურ პარტიებში და თქვეს, რომ პარტიების აკრძალვა პოლიტიკურ პროცესზე დადებითად არ აისახება. აქცენტს აკეთებენ დიალოგის მნიშვნელობაზეც. პარტიების აკრძალვა არამთუ არაევროპული, არამედ არაცივილიზებული გზა არის პოლიტიკური ცხოვრების. რაც შეეხება იმას, რომ პოლიტიკურ პროცესში პოლიტიკურ დიალოგს სხვა ალტერნატივა არ აქვს, ეგეც ცალსახარი. ელჩის მხრიდან ძალიან სწორად და ადეკვატურად არის დანახული საქართველოში არსებული მდგომარეობა. როდესაც საუბრობთ კანონებზე, უნდა ვისაუბროთ იმ კონტექსტზე, რომელიც არის სხვადასხვა ქვეყნებში. დიპლომატის არადიპლომატიურ განცხადებას აფასებენ მმართველ გუნდში. ქართული ოცნების ლიდერები ორმაგ სტანდარტზე საუბრობენ. არგუმენტად მოჰყავთ ევროკავშირის წევრი და კანდიდატი ქვეყნების მაგალითები, სადაც პოლიტიკური პარტიები აიკრძალა. ქართული ოცნება უკრაინაში აკრძალულ 10-ზე მეტ პარტიაზე აკეთებს აქცენტს. საუბრობენ მოლდოვის მაგალითზეც. ქვეყნის ხელისუფლებამ ოპოზიციური პარტია შორი არაკონსტიტუციურად ცნო. იხსენებენ გერმანიის მაგალითსაც, სადაც მეორე ადგილზე გასულ ულტრამემარჯვენე პარტიას ალტერნატივა გერმანიისთვის კონსტიტუციის დაცვის ფედერალურმა სამსახურმა ფედერალურ დონეზე მემარჯვენე ექსტრემისტული სტატუსი მიანიჭა. პარტიების აკრძალვისას, როდესაც ჩვენ ვადევნებთ თვალს, სხვადასხვა ქვეყნები ამბობენ, რომ ხელმძღვანელობენ სწორედ ეროვნული ინტერესებით და ეს არის მათთვის, ასე ვთქვათ, გამართლება. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს სამართლიანი საფუძვლები, ვისაუბროთ იმაზე, რომ საქართველოშიც უნდა იყოს აღნიშნული პრაქტიკა გამოყენებული, ჩვენ ხედავთ, რომ ამ შემთხვევაში ზოგიერთი აქტორის მხრიდან ხდება ისევ და ისევ ამ საკითხის გამოყენება საქართველოს წინააღმდეგ. კიდევ ერთი დადასტურება იმ ორმაგი სტანდარტისა, რომელსაც საქართველოსთან მიმართებაში იყენებენ.
არიან როგორც ევრობიუროკრატია, ასევე სამწუხაროდ ევროკავშირის ელჩი საქართველოში. ყველამ კარგად ვიცი პროცესები, რომელიც განვითარდა საფრანგეთში, გერმანიაში, რუმინეთში, მათ შორის პრეზიდენტობის კანდიდატთან დაკავშირებით გავიხსენოთ, რა თქმა უნდა, უკრაინა, მოლდოვა, ის რაც არის ევროპული ევროპაში, აღმოჩნდება, რომ საქართველოში არ არის ევროპული, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ისინი ღიად ლობირებენ რადიკალურ ოპოზიციას და ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას. ევროკავშირის ელჩმა პოლიტიკური განცხადებები პოლონეთის საელჩოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე გააკეთა. პირველი დაპატიმრებული საგამოძიებო კომისიაზე არ მისulis გამო ირაკლი ოქრუაშვილი, რომელმაც უარი თქვა 20,000 ლარის გადახდაზე, სასამართლო დარბაზშივე დააკავეს. გირაოს გადახდის ვადა ამოიწურა, ამიტომ მოსამართლემ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და სააკაშვილის ყოფილი მინისტრი ციხეში გაუშვა. მაქსიმუმ 1 წელი მუხლი, რომელთაც ის გასამართლება სწორედ 1 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ირაკლი ოქრუაშვილმა სიტყვით ერთხელ ისარგებლა და კვლავ განაცხადა, რომ გირაოს არ გადაიხდის თავდაცვის ყოფილი მინისტრის დაკავებას ხმელთა დარბაზში ხმაურიც მოყვა დაცვის მხარეს სასამართლოს გადაწყვეტილებას დაუსაბუთებელს უწოდებს. პოლიტიკურ დევნაზე აკეთებენ მინიშნებას ის პოლიტიკოსებიც, რომლებსაც ასევე გირაო აქვთ შეფარდებული პარლამენტის საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო მათი რაოდენობა 7-ს აღწევს. 1 წლამდე პატიმრობა ირაკლი ოქრუაშვილს 20,000 ლარიანი გირაოს გადაუხდელობის გამო შეეფარდა. გადაწყვეტილება მოსამართლე ნინო თარაშვილმა გამოაცხადა და პროკურატურის შუამდგომლობა გაიზიარა. გირაოს პატიმრობით შეცვლა ბრალდების მხარე მას შემდეგ მოითხოვა, რაც ოქრუაშვილმა გირაოს გადახდაზე უარი განაცხადა. სასამართლოს გადაწყვეტილება უკანონო და დაუსაბუთებელია დაცვის მხარისთვის. ბრალდებულის ადვოკატი ამბობს, რომ ოქრუაშვილის მიმართ პატიმრობის გამოყენების სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა. კანონის უხეშ დარღვევაზე საუბრობს პროკურატურა. ბრალდების მხარი ამბობს, რომ ოქრუაშვილმა აღკვეთი ღონისძიების პირობა უხეშად დაარღვია და გირაოს გადახდაზე უარი თქვა. კანონი არ ითხოვს, თუ კი ადამიანი არ იმალება, არაფერს არ აშავებს, მაინც და მაინც პატიმრობით შეცვლილი იყო გირაო. რა თქმა უნდა ეს უკანონო არის. მას შემდეგ რაც ბრალდებულმა არ გადაიხადა დადგენილ ვადაში გირაოს ზედანობა და არღვია აღკვეთის ღონისძიების პირობა, გირაოს ზედანობის თანხის უზრუნველყოფას არ მოუხდენია მას უძრავი ქონებით, შესაბამისად აღნიშნული იყო მთავარი საფუძველი, რის გამოც მის მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიების სახით გირაო შეიცვალა პატიმრობით. პოლიტიკურ დევნაზე საუბრობს ოპოზიცია. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ირაკლი ოქრუაშვილის საქმეზე მიღებულ გადაწყვეტილებას სამართლებრივი საფუძველი ირაკლი ოქრუაშვილმა ჩემის აზრით გააკეთა ის რაც არ ვიცი მან ჩათვალა რომ გასაკეთებელი იყო უსამართლობა წარმოიდგინეთ ხალხო ხა წულუკიანი გიბარებს არალეგიტიმურ პარლამენტში არალეგიტიმური შექმნილი კომისიის ფარგლებში სადაც შავი თეთრზე უწერიათ რეგლამენტში ვეწერია რომ ნახევარი კომისიის ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის წევრები ოპოზიციონერები უნდა იყვნენ და აქედან მხოლოდ მაშინ ექნება ამ კომისიას ძალა და არც ერთი ოპოზიციონერი იქ არ არის. ადამიანის თავისუფლებით ვაჭრობს სისტემა და ეს სისტემა არის ერთი სასამართლო პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ქვეყანაში არის გაერთიანებული და გადაწყვეტილება მიიღება ერთპიროვნულად. ოპოზიციას დღეს მართველი გუნდიდან კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ საგამოძიებო კომისიისთვის თავის არიდება შესაბამის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სასამართლომ ერთადერთი სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო. მან კარგად იცოდა, რომ არ გამოცხადება და შეგნებულად თავის არიდება იწვევდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, უფრო მძიმე აღკვეთის ღონისძიების შეფარდება პატიმრობა გარდაუვალი იყო ეს. უკვე არავის მიხედულება არ იყო. ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაშიც ეს კანონის იგნორირება იყო და ეს მისი პირადი გადაწყვეტილება იყო. როდესაც არც საგამოძიებო კომისიაზე მოდიხარ, რაც კონსტიტუციურად არის გარანტირებული და არც გირაოს გადახდა არ უნდა ადამიანს ამას წინასწარ ამბობს, რა თქმა უნდა, ამას შესაბამისი ზომები მოჰყვება. ირაკლი ოქრუაშვილთან საგამოძიებო კომისიას შეკითხვები არაერთ გახმაურებულ საქმეზე, მათ შორის აგვისტოს ომთან დაკავშირებით ჰქონდა. საქმე პროკურატურას მას შემდეგ გადაეცა, რაც ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა საგამოძიებო კომისიასთან თანამშრომლობაზე უარი თქვა.
ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობის და მასში მონაწილეობის საქმეზე სასამართლო მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპზეა დღეს ბრალდების მხარის მოწმე პოლიციელები გამოიგონდნენ, რომლებიც აქციების დროს დაშავდნენ. სამართალდამცველების თქმით, მათ სხეულზე დაზიანებები დემონსტრანტების მხრიდან მძიმე საგნების სროლის შედეგად მიიღეს. დაზარალებული სტატუსის მქონე პოლიციელებმა სხდომაზე ბრალდებულების კითხვებსაც უპასუხეს. ზვიად ცეცხლაძეს, ვეფხია კასრაძეს და ვასილ კაძელაშვილს გამოძება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას და ხელმძღვანელობას ედავება დანარჩენ 5 კი ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას. პროკურატურის წარდგენილ ბრალს არც ერთი მათგანი არ აღიარებს. და ქვა ტუჩზე გამიხა, ანუ 6 ნაკერი მეტრო რა, 4 გარედან 2 შიგნიდან. რის შედეგად წავედი მე სამართლობაში მიყონეს თანამშრომლებმა, მე ჩემი თუ მოახერხე ასე რომ თვალებში ვერ იყურებოდი და გადამიყვანეს სამართლობაში. ჯერ გამოკვლევები ჩამიტარეს, მე გამკერეს, მე მაკვირდებოდნენ. და შემდეგ გავამუშავე სახში. თქვენ დაგეხმარათ სასწრაფო? არა, ჩემთვის არ გაუწევია დახმარება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პოლიციელი იყო ჩემზე უარსად. თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი პოლიციელი დაშავდაო რა ჩემს გარშემო და უშუალოდ თქვენს გარშემო ყოფი უფრო მეტად დაზიანდნენ თუ სხვა ადგილებში მყოფი? ამაზე ინფორმაცია თუ გაქვთ? ეხლა ვიგეთო, ჩემ გვერდზე ვინც და ჩემ წინ იმას ვხედავდი როგორ ზიანდებოდნენ და ბევრი წაიქცა და ბევრს რაღაც სერიოზული დაზიანება მიიღო. ჩემ უკან და სხვა ქუჩაზე რა ხდებოდა, მაგას ვერ გეტყვით. შეცახილები იყო და ითხოვდნენ ზემოთ ასვლას, ანუ პარლამენტთან ასვლას. ცოტა ხანში დაიწყეს ქვების სროლა, ბოთლების სროლა, ანუ ამ ბოთლებში იყო ქვიშა ჩაყრილი. მივიღე დაზიანება, რუსთაველიდან გამოსროლილი ქვა იყო, რა დროსაც მომხვდა თვალის არეში, თვალის ზედა კუთხეში, წარბთან და შემდეგ არ ვიცი, ჩემთვის უცნობი პიროვნებები, ანუ პოლიციელები, სახეზე ვერ ვცნობდი, ანუ იმ წუთას გონებაც დავკარგე. შემოbrunების წერტილად ქცეული მე-10 მოწვევის პარლამენტი და გამოწვევების წინაშე მდგარი მე-11 მოწვევის დეპუტაცია შალვა პაპუაშვილმა ბარიერ გადალახული ოპოზიციის გარეშე დარჩენილ პარლამენტს ანგარიში ჩააბარა. პარლამენტის სპიკერმა დიდი დრო დაუთმოშიდა და გარე პოლიტიკური აქტორების დესტრუქციულ ქმედებებს, ქვეყნის წინააღმდეგ და არეულობის მოწყობის მცდელობებს. ოპოზიცია ტრადიციულად ხელს ოცნებისკენ იშვერს და საკუთარ ბოიკოტს მმართველ პარტიას აბრალებს. მმართველი ძალა კი ყველა ნეგატიურ პროცესს გარე ძალების ჩარევას უკავშირებს. მე-10 მოწვევის პარლამენტი მართლაც იქცა შემოbrunების წერტილად უახლეს ქართულ ისტორიაში. ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა, უცხო ძალების გავლენები, დესტრუქცია და ღალატი წარსულში და ახლა პარლამენტის წინაშე მდგარ გამოწვევებზე შალვა პაპუაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარის ყოველწლიური ანგარიშის ფარგლებში ისაუბრა. მისი განცხადებით, ბოლო 4 წლის განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობას წითელ ხაზად არეულობები და რევოლუციური მცდელობები გასდევდა. ყველაფერი დაიწყო 2020 წლის წინასაარჩევნო კამპანიისას, როდესაც ქართული ოცნება ღიად და პირდაპირ იღებდა მინიშნებებს, რომ მიუხედავად საარჩევნო შედეგისა თუ ხალხის ნებისა, უნდა დაეთმო ხელისუფლება. ვიხილეთ გიორგი გახარიას შესრულებით დადგმული სპექტაკლი. ჯერ ერთ დღეს ნიკა მელიასთვის სადეპუტატო იმუნიტეტის მოხსნა კატეგორიულად მოგთხოვა, მეორე დღეს კი ერთი სელფი გადაიღო და წავიდა. ეს ღალატის აქტი ჩაიდინა ხელისუფლების ჩამოშლის მიზნით ერთ-ერთ ელჩთან შეთანხმებით. ჩავარდნილი პარტიების რევოლუცია 2021 წელს მედია მუშაკთა გუგუნმა შეცვალა. არაჟნის რევოლუცია. არჩევნებამდე 2 დღით ადრე უკრაინის სამხედრო დაზვერვის სამსახურმა შემოაპარა მიხეილ სააკაშვილი, რომლისთვისაც გამზადებული ჰქონდათ არჩევნების შედეგის გამოქვეყნებისთანავე რევოლუციური პროცესის დაწყების სცენარი. საქართველოში შემოპარვამდე სააკაშვილი ბრიუსელის კორიდორებში დადიოდა და შეხვედრებს მართავდა. ადგილობრივ არჩევნებზე დაწყებულ პროტესტს და რევოლუციას რა როლი უნდა ეთამაშა უფრო დიდ რეგიონალურ სურათში. ამ კითხვაზე პასუხი სააკაშვილის ჩაშლილი რევოლუციიდან 3 თვეში გახდა ცნობილი. საქართველოში მეორე ფრონტი უნდა გახსნილიყო. პარტიების და მედიების წარუმატებელი რევოლუციის შემდეგ რუსთაველის სცენა ამჯერად NGO-მა დაიკავეს, რევოლუციის ესწრებაც ჩაიშალა. 2023 წელს ყველა ის უცხო თუ შიდა აქტორი, რომელიც საქართველოში საპარლამენტო არჩევნებზე ზემოქმედებას მოახდენდა, გამოვლენილი
და გამოაშკარავებული იყო. ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ვითარებასა და დღეს არსებულ გამოწვევებზე ოპოზიციაში საუბარი არ სურთ. ამბობენ, რომ მე-11 მოწვევის საკანონმდებლო ორგანო საზოგადოების ინტერესებს არ პასუხობს და მათ ბოიკოტსაც ეს განაპირობებს. ოპოზიციამ თუ კი რამე გადაწყვეტილება მიიღო სწორად 26 ოქტომბრის შემდეგ იყო პარლამენტში არ შესვლა და მანდატებზე უარის თქმა. მოხდებოდა მაინც იმ არალეგიტიმური პარლამენტისთვის გარკვეულწილად ლეგიტიმაციის მიცემა და ეს არ დაუშვიჩა. ანგარიში ასახული უნდა იყოს ის ძალადობრივი ქმედებები და ის მდგომარეობა, რომელიც დადგა ქართული ოცნების პირობებში ჩვენს ქვეყანაში და არა ის, რასაც იტყვის დღეს პარლამენტის, ეგრეთ წოდებული პარლამენტის თავმჯდომარე. ანგარიშში წარსულის გარდა ყურადღება იმ გამოწვევებზეც გამახვილდა, რომელთან გამკლავებაც საკანონმდებლო ორგანოს ახლაც უწევს შალვა პაპუაშვილის განცხადებით ქვეყნის ინტერესების დაცვა. მე-11 მოწვევის პარლამენტის მთავარი პრიორიტეტია. 2024 წელს ჩვენ გავიარეთ საარჩევნო კამპანია უპრეცედენტო უცხოური ჩარევის ფონზე. ჩვენ გვითხრეს, რომ ეს იქნებოდა ფინალური ბრძოლა. ეს პოლარიზაცია ამჯერადაც უცხოეთმა მოგვახვია თავს. მათი კანვასური თუ USAID-ური პროპაგანდა თუ დაკანონებული ძალადობა ლამისამ მთლიანად ევროკავშირთან გაიგივდეს. მივიღეთ პარადოქსი, რომ დღეს ქუჩაში ძალადობა ევროკავშირის დროშაში გახვეული დადის. ჩვენ არც ურემი გადავაბრუნეთ და არც ქვეყნის ჩარხი დავატრიალეთ უკუღმა. პარლამენტი იყო მთავარი ეპიცენტრი ამ მოვლენებისა, რომელსაც რევოლუცია ქვია. რევოლუცია დაფინანსებული, რევოლუცია ორგანიზებული და უშველებელი კონსპირაციული გეგმა, რომელსაც დაუპირისპირდა საქართველოს ხელისუფლება და ხელისუფლების გარდა საზოგადოების უდიდესი ნაწილი. მართველი პარტია ოპონენტებს და მათ უცხოელ პარტნიორებს კიდევ ერთხელ მიმართავს, რომ სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ მიმართულ ნებისმიერ ქმედებას შესაბამისი რეაგირება ექნება. საქართველოს მიმართ პარტნიორების მხრიდან არასამართლიან დამოკიდებულებასა და ორმაგ სტანდარტებზე ისაუბრა ევროპის საბჭოს მინისტერიალზე მაკა ბოჭორიშვილმა. ლუქსემბურგში სიტყვით გამოსვლის დროს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ცრუ ნარატივებით არ უნახდებოდეს ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შეფასება, რაც თბილისის წუხილს იწვევს და ნდობას აზიანებს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის გამოსვლის დიდი ნაწილი რუსეთის მიერ ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ სიტუაციას და იქ ადამიანის უფლებების დარღვევებს დაეთმო. ამავე კონტექსტში ხაზი გაესვა საერთაშორისო მექანიზმების გაძლიერებას რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის დასარეგულირებლად. დღესვე ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტმა უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიასთან დაკავშირებით სპეციალური ტრიბუნალის შექმნის პროცესი წამოიწყო. მირიან გორგოძე მეორე დღე ამუშავებს ლუქსემბურგში და ახლა ის შეაჯამებს პირდაპირ ეთერში საგარეო საქმეთა მინისტრის ორდღიან ვიზიტს. სწორედ ლუქსემბურგმა უმასპინძლა ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის 124 სესიას, რომელშიც ევროპის საბჭოს საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად მონაწილეობა მიიღო საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მაკა ბოჭორიშვილმა, რომელმაც მინისტერიალის ფარგლებში გამართა შეხვედრები სერბეთის, უნგრეთის, ლიხტენშტეინის საგარეო საქმეთა მინისტრებთან და ასევე სესიის მიმდინარეობისას სიტყვით მიმართა შეხვედრის მონაწილეებს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ყურადღება გაამახვილა რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფაზე და სხვადასხვა ქვეყნების მიერ საერთაშორისო ნორმებისა და პრინციპების შესრულების აუცილებლობაზე. მაკა ბოჭორიშვილმა განაცხადა, რომ რუსეთის აგრესიის პირობებში საქართველოს ძალიან კარგად იცის მშვიდობის ფასი და ამავე დროს საგარეო საქმეთა მინისტრმა ყურადღება გაამახვილა იმ ფაქტზე, რომ ბოლო პერიოდში და ბოლო წლებში კონკრეტული პარტნიორების მხრიდან საქართველოსადმი მიდგომები არის არასამართლიანი, რაც მაკა ბოჭორიშვილის განმარტებით ზოგადად პარტნიორულ ურთიერთობებს აზიანებს. ზოგადად ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტს და სესიას რაც შეეხება ლუქსემბურგში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ უკრაინაში ჩადენილი დანაშაულებების გამო რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო ტრიბუნალი შეიქმნება. ეს გადაწყვეტილება მინისტრების ყოველწლიურ შეხვედრაზე ერთხმად იყო მიღებული და საერთაშორისო ტრიბუნალის მომზადება მინისტრებმა დაავალეს ევროსაბჭოს გენერალურ მდივან ალენ ბერსეს. მთავარი აქცენტი, რაც ჩემი გამოსვლის დროს გავაკეთე, შეეხებოდა საქართველოში მიმდინარე პროცესებს, პირველ რიგში რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაციას და ამ რეგიონში ადამიანის უფლებების დარღვევებს. შესაბამისად, ხაზი გაუსვით ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებების მნიშვნელობას ამ კონტექსტში. რა თქმა უნდა, ეს ფორმატი ასევე გამოვიყენეთ იმისთვის, რომ მესაუბრა საქართველოს შიდა განვითარებებზე, ზოგადად ევროპის რეგიონში დემოკრატიის
გამოწვევებზე, ორმაგ სტანდარტებზე. თუ ყველა კვლევას, რეიტინგს და მონაცემებს შევხედავთ, საქართველოს აქვს მართლაც თვალსაჩინო პროგრესი გასული 10 წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა დარჩეს ყურადღების მიღმა და არ უნდა ხდებოდეს მხოლოდ ცრუ ნარატივებით ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შეფასება და ესეც რა თქმა უნდა იყო ჩემი გზავნილი, როდესაც ვისაუბრე ევროპის საბჭოს მინისტერიალზე. ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის 134 სესიის ფარგლებში ლუქსემბურგში შეხვედრა უკვე დასრულებულია. მომდევნო 6 თვის განმავლობაში უკვე მალტა გააგრძელებს ევროპის საბჭოს აღმასრულებელი ორგანოს თავმჯდომარეობას. მადლობა მირიან გორგოძემ შეაფასა ლუქსემბურგიდან საგარეო საქმეთა მინისტრის ორდღიანი ვიზიტი. ყოფილი ტერორისტი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ისლამური სახელმწიფოსა და ალ-ქაიდას ახლო მოკავშირე ახლა დონალდ ტრამპს მოლაპარაკების მაგიდასთან უზის. საუდის არაბეთში ვიზიტის დროს შეერთებული შტატების პრეზიდენტის სირიელ კოლეგას აჰმედ ალ-შარაას შეხვდა. ჯერ კიდევ 6 თვის წინ ტერორისტად წოდებულ ალ-შარაას ტრამპმა ისლამური სახელმწიფოს დამარცხებაში დახმარება სთხოვა. ნახევარსაათიან დიალოგს მხარეები მეგობრულს და პოზიტიურს უწოდებენ. სირიის პრეზიდენტთან შეხვედრას წინ უძღოდა დონალდ ტრამპის გადაწყვეტილება პირველად ნახევარი საუკუნის შემდეგ სირიას მოუხსნა სანქციები. 47 პრეზიდენტის თქმით, სანქციების მოხსნა სირიას სიდიადისთვის შანსს მისცემს. თავის მხრივ ალ-შარა მზადყოფნას გამოთქვამს ამერიკულ კომპანიებს მწვანე შუქი აუნთოს სირიის ნავთობისა და ბუნებრივი აირის საბადოებზე. დონალდ ტრამპისა და სირიის პრეზიდენტის შეხვედრა მსოფლიოში ბევრისთვის შოკის მომგვრელია. აღმოჩნდა ტერორისტული საქმიანობის დროს ალ-შარა მოჰამედ ალ-ჯულანის სახელით იყო ცნობილი და ალ-ქაიდას ასევე ისლამური სახელმწიფოს დაჯგუფებების ქვეშ ხოცავდა ადამიანებს ერაყისა და სირიის ტერიტორიაზე. ის საერთაშორისო ძებნაში ყავდა გამოცხადებული ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტს და მის შესახებ ინფორმაციისთვის 10 მილიონი დოლარის ჯილდო ჰქონდა დაწესებული. ბრძანებას გავცემ სირიის წინააღმდეგ სანქციების შეწყვეტის თაობაზე, რათა მათ მივცე აყვავების შანსი. დამასკოსთვის ნახევარი საუკუნის წინ დაწესებული სანქციების გაუქმების გადაწყვეტილება შტატების 47 პრეზიდენტმა საუდის არაბეთში გამოაცხადა. საუბარია მათ შორის 1979 წელს ტერორიზმის სპონსორობისა და 2004 წელს მასობრივი განადგურების იარაღის ფლობისთვის დაწესებულ სანქციებზე, რომელიც 2011 წელს გაფართოვდა. ახალი პაკეტის მიღების გადაწყვეტილება ვაშინგტონმა მას შემდეგ მიიღო, რაც სირიის ყოფილი პრეზიდენტის ბაშარ ალ-ასადის რეჟიმმა ანტისამთავრობო აჯანყებების ჩახშობა დაიწყო. დონალდ ტრამპმა საუდის არაბეთში საინვესტიციო ფორუმზე თქვა, რომ დამასკოს მშვიდობის შანსი უნდა ჰქონდეს. სირიას, რომელმაც ბევრი ტანჯვა და სიკვდილი ნახა, ახალი მთავრობა ჰყავს, რომელიც იმედი მაქვს, წარმატებას მიაღწევს ქვეყანაში სიტუაციის დასტაბილურებისა და მშვიდობის შენარჩუნებაში. ვაშინგტონის გადაწყვეტილება ბუნდოვანია თბილისისთვის, სახელმწიფო პარტიისთვის გაუგებარია, რატომ თავისუფლდება მძიმე შეზღუდვებისგან სახელმწიფო, სადაც რელიგიური და ეთნიკური უმცირესობები გენოციდს განიცდიან და რატომ არ იღებს სანქციების მოხსნის გადაწყვეტილებას შტატების საქართველოს შემთხვევაში. გენოციდს განიცდიან სხვადასხვა რელიგიური თუ ეროვნული უმცირესობები და სხვა არაფერი არ ვთქვა თვითონ იმ ძალაზე, რომელიც დღეს სირიის სათავეში არის მოსული. აქედან გამომდინარე, ეს ასე ვთქვათ, შედარებაც კი მოიტყვიან წარმოუდგენელია საქართველოს ვითარებასა და სირიაში არსებულ უმძიმეს ვითარებას შორის. ეს კიდევ ერთხელ გვიჩვენებს ჩვენ, რომ ხშირ შემთხვევაში ობიექტურობა, სამართლიანობა აბსოლუტურად გვერდზეა გადაწეული. შტატების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით შეკითხვები არ აქვთ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები აღიარებენ, რომ სირია დემოკრატიული სახელმწიფო არ არის, თუმცა სანქციების მოხსნას მაინც სამართლიანად მიიჩნევენ. იმ კატასტროფის შემდეგ, რასაც ბაშარ ალ-ასადის რეჟიმი ერქვა, ბუნებრივია, რომ შეუძლებელია დღეს სირიაში იყოს ეს სწრაფად დამყარებული დემოკრატია, მაგრამ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ამერიკის შეერთებული შტატები რიგ ქვეყნებთან ურთიერთობაში ძალიან ადეკვატურად იქცევა. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია განვიხილოთ კონტექსტი და ვნახოთ მოცემულობა, რა მოცემულობა არის, რას ემსახურება ეს ყველაფერი. ქართული ოცნება ორმაგ სტანდარტზე საუბრობს და სირიაში არსებულ ვითარებას იხსენებს. ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა, წამება და არაადამიანური მოპყრობა. ამ მძიმე მოცემულობის ფონზე დამასკოსთვის სანქციების სრულად მოხსნის გადაწყვეტილებას სახელისუფლებო გუნდი უსაფუძვლოდ, ქართველი თანამდებობის პირებისთვის დაწესებული შეზღუდვების ძალაში დატოვებას კი უსამართლოდ მიიჩნევს.
ხედავთ ჩვენ რომ სირიის ხელისუფლების მიმართ არის მზაობა რომ სანქციები მოიხსნას და ამავდროულად კონგრესში განიხილავენ მეგობარი აქტის საკითხებს, რომელიც პირიქით სრული აქტი არის საქართველოს მიმართ და ესეც ორმაგ სტანდარტს გვიჩვენებს. საქართველოს მიმართ გამოხატვა აი ესეთი აგრესიული პოზიციისა არის სამარცხვინო დამოკიდებულება. მაგრამ ესეც სამწუხაროდ იმ ინტერესებიდან გამომდინარეობს, რომელიც გააჩნია Deep States. სანქციების გაუქმების გადაწყვეტილებას დღეს შტატებისა და სირიის პრეზიდენტების არაფორმალური შეხვედრაც მოყვა. დონალდ ტრამპმა აჰმედ ალ-შარაას თხოვა ამერიკას ისლამური სახელმწიფოს დამარცხებაში დაეხმაროს და სირიიდან ყველა პალესტინელი ტერორისტი დეპორტაციის გზით განდევნოს. ალ-შარაა თავად შტატებისა და დასავლური ქვეყნების მხრიდან ტერორისტულ ორგანიზაციად მიჩნეული ისლამისტური დაჯგუფების ხელმძღვანელი იყო და ყოფილი მეამბოხე, რომელმაც ბაშარ ალ-ასადი დაამხო და სათავეში მიმდინარე წლის დეკემბერში მოვიდა. კანის 78 კინოფესტივალი ოფიციალურად გაიხსნა. კინომოყვარულებისთვის კი 10 დღიანი ზეიმი დაიწყო საფრანგეთის ლაჟვარდოვან სანაპიროზე. ევროპის ერთ-ერთ უძველეს კინოფესტივალზე უკვე ჩავიდნენ მსოფლიო კინოს ვარსკვლავები, რომელთა მონაწილეობით კანში არაერთი პრემიერა, კინოჩვენება და მასტერკლასი გაიმართება. კანის კინოფესტივალის მთავარი ჯილდოს ოქროს პალმის დროს მოსაპოვებლად 22 მხატვრული ფილმი იბრძოლებს და როგორც წესი, სწორედ ისინი გახდებიან უკვე შემდეგ ოსკარის პრეტენდენტებიც. დღეს უკვე შედგა ტომ კრუზის მონაწილეობით გადაღებული შეუსრულებელი მისიის ფინალური კინოსურათის პრემიერა. პარალელურად კი მიმდინარეობდა მსოფლიოს კინოს ლეგენდის რობერტ დე ნიროს მასტერკლასი, რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი ნინი ნაცვლიშვილიც დაესწრო. სწორედ მას ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ნინი, როგორი გაქვს შტაბ-ჭრილები დე ნიროს მასტერკლასის მერე, რომელსაც ფესტივალზე პალმის რტოს გადასცემენ და ასევე საინტერესოა თუ არის ქართული კინო რომელიმე სექციაში მაინც წარმოდგენილი. კანის 78 კინოფესტივალის ოფიციალურ პროგრამაში ან კონკრეტულ სექციაში წელს სამწუხაროდ ქართული ფილმი არ არის წარმოდგენილი. დღეს მედიის ყურადღების ცენტრში ორი უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. პირველი ეს არის რობერტ დე ნიროსთან შეხვედრა, რომელიც დღის 3 საათზე დებიუსის კინოთეატრში გაიმართა და ლეგენდარულმა ამერიკელმა მსახიობმა და წლევანდელი ოქროს პალმის რტოს მფლობელმა აქცენტი გაამახვილა საკუთარ კარიერაზე, განვიგზაზე და იმაზე თუ რა მნიშვნელობა და ძალა აქვს საზოგადოებაზე, კინოს და ზოგადად ხელოვნებას. მეორე უმნიშვნელოვანესი ამბავი არის მაკვაერთან შეხვედრა. კრისტოფერ მაკვაერი არის წარმოდგენილი ფილმით შეუსრულებელი მისია საბოლოო ანგარიშსწორება, სადაც მთავარ როლს ტომ კრუზი ასრულებს. ტრადიციულად აი ამ მსვლელ შეხვედრის მსვლელობისას, რომელსაც ჩვენც ვესწრებოდით, მოულოდნელად გამოჩნდა ტომ კრუზი, რომელმაც აქცენტი გააკეთა იმაზე თუ როგორ მიმდინარეობდა გადაღებები. კიდევ ერთი სიახლე, სულ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ 16 მაისს კინოფესტივალს ანჯელინა ჯოლი შემოუერთდება. თანამედროვე სამყაროში რეალურად თითქოს არსებობს იდეების ნაკლებობა, თუმცა თითოეული ადამიანი არის იმ ისტორიის მატარებელი, რომელიც რეჟისორისა და სცენარისტისთვის შთაგონების წყაროდ შეიძლება იქცეს. ხელოვნებას აქვს უდიდესი ძალა, რომ მსოფლიო უკეთესობისკენ შეცვალოს. ჩემი ხელოვნება არის იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც არც კი შევხვედრილ ვარ ჯერ, თუმცა მაბედნიერებს იმის წარმოდგენა, რომ შესაძლოა ჩემს შემოქმედებას მათი ცხოვრება შეეცვალა. ჯერ ადრეა შეფასებების გაკეთება იმაზე თუ ვინ მოიპოვებს ოქროს პალმის რტოს და ვის აარჩევს 8 წევრისგან შემდგარი ჟიური, რომელსაც ჟულიეტ ბინოში ხელმძღვანელობს, თუმცა ჩვენ ვრჩებით კანში და ველოდებით მოვლენების განვითარებას. მადლობა, ეს იყო ნინი ნაცვლიშვილი კანიდან, რომელსაც ამ 10 დღის განმავლობაში ჩვენ კიდევ არაერთხელ ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. და ბოლოს კურიერის ბოლოს სპორტული ამბები, ლაშა დვალიშვილია ჩვენთან ეთერში. ლაშა, საღამოშიდობის. საღამოშიდობის. მოგესალმებით ნათია, დათო, დავიწყოთ საინტერესო თემით. პარაძიუდოში მსოფლიო ჩემპიონი ყავს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ქვეყანაში სპორტის ამსახიობის განვითარებისთვის. გრძელდება ქართველი პარაძიუდოისტების გამოსვლა ასტანაში მიმდინარე პარაძიუდოს მსოფლიო ჩემპიონატზე, პლანეტის საუკეთესოს წოდება ჯერ გიორგი ქალდანმა და საბა ბაღდავაძემ მოიპოვეს. დღეს კი მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული ზვიად გოგოჭური გახდა, რომელმაც ფინალში უზბეკი სპორტსმენი დაამარცხა. გოგოჭური ერთადერთი ქართველი პარასპორტსმენია, რომელსაც პარალიმპიური თამაშები, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატები აქვს მოგებული. პარაძიუდოში მსოფლიო ჩემპიონატი ხვალ 15 მაისს დასრულდება.
ხოლმე ჩოგბურთის შესახებ ლოპოტაზე გოგონათა შორის ჩატარებული ტურნირების შემდეგ სპორტის ამსახეობის მოყვარულთა ყურადღებამ თბილისის მზიურის კორტებისგან გადმოინაცვლა, სადაც მომდევნო კვირაში სტარტს აიღებს ძლიერი ჩოგბურთელების მონაწილეობით რეგიონში ყველაზე მასშტაბური A ტიპის ტურნირი, თუმცა იქამდე თბილისი ამ დღეებში მასპინძლობს ვაჟთა საერთაშორისო ტურნირს, რომლის საპრიზო ფონდი 30,000 ამერიკული დოლარია. ძალიან ძლიერი ტურნირია, ძალიან ძლიერი შემადგენლობაა. თქვენ ალბათ იცით, რომ შემდეგ კვირას ჩვენ ვიწყებთ ყველაზე დიდ შეჯიბს, რომელიც სტარტდება საქართველოში და არ მარტო საქართველოში, მთლიან რეგიონში. ეს არის ATP-ის კაცების 50-იანი ტურნირი და პრაქტიკულად ყველა თამაშობს იმ მომდევნო ტურნირს, ვინც ახლა არის ჩამოსული ამ 25-იანზე და ამიტომ ძალიან ძლიერი შემადგენლობაა, სულ რამოდენიმე კაცი ემატება. მაგრამ რაც შეეხება ამ ტურნირს, სამწუხაროდ დღეს ალექსანდრე ბაქში დამარცხდა მეორე წრეში, საბა ფურცელაძე მოიგო, ხვალ ითამაშებს ძალიან ძლიერ მეტოქესთან, ჩეხეთის წარმომადგენელთან ნახევარფინალში გასასვლელ მატჩს. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩოგბურთის ფედერაციას და სპორტის სამინისტროს, რომ გვაქვს საქართველოში ამ დონის ტურნირები. ხოლო რაც შეეხება ჩემს ხვალინდელ მეტოქეს, მე მასთან მაქვს თამაშები და ახლობით 6 შარშან სექტემბერში მოუგე, მაგრამ ჩოგბურთის სპორტი ერთ დღეს ერთი იგებს, მეორე დღეს შეიძლება მეორე მოიგო, საკმაოდ ძლიერი მეტოქეა, რეიტინგში 170 პოზიციაზე იყო, როდესაც მე ვეთამაშე, მე ტრავმა მქონდა და ჩამოვარდა ამ წუთას, არ ვიცი, მე მგონი მე 700 მე 800 დგას. იმედოვნებ, რომ კაი თამაში იქნება. დღეს დასრულდა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ქალებსა და მამაკაცებს შორის ფრენბურთში, რომელშიც 8 გუნდი მონაწილეობდა. ქალებში საუკეთესო ტიტული ევროპის უნივერსიტეტის გუნდმა მოიპოვა, რომელმაც 3-1 დაამარცხა ბათუმი. მამაკაცებში კი 2024-2025 წლების სეზონის ჩემპიონობა STU-მ დაისაკუთრა, რომელმაც ძალზე დაძაბულ ბრძოლაში გორის გუნდს მოუგო. ძალიან დრამატული ფინალის მომსწრე გავხდი. მინდა მიულოცო გამარჯვებულ გუნდებს, როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში. აღნიშნული ჩემპიონატები ხელს უწყობს ამ სპორტის სახეობის პოპულარიზაციას. ახლა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია სარაგბო ჩემპიონთა ლიგის თასის ფინალის მსაჯი ნიკა ამაშუკელი იქნება საკლუბო დონეზე ყველაზე პრესტიჟული სარაგბო ტურნირის ფინალი 24 მაისს ჩატარდება, სადაც ჩემპიონობისთვის ფრანგული ბორდო და ინგლისური ნორთჰემპტონი იბრძოლებენ. კარდიფში ლეგენდარულ პრინსიპალიტის სტადიუმზე დაგეგმილ მატჩზე ამაშუკელი მთავარი არბიტრი იქნება, რომელსაც იტალიელი ანდრეა პიარდი და ირლანდიელი ენდრიუ ბრეისი დაეხმარებიან. ეს არის საკლუბო სარაგბო სამყაროში უდიდესი პრესტიჟის და ტრადიციის მატარებელი ჩემპიონატი. გვექნება ინგლისურ ფრანგული დაპირისპირება, 2 გრანდი და ამ მატჩის მთავარი არბიტრი ვიქნები მე. ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, სირთულე და გამოწვევა, მაგრამ მთელი ჩემი ძალისხმევა, ყოფა და არსებობა იწვრთნება სწორედ ამას.